გამარჯობათ მეგობრებო, დღეს ძალიან კარგი დღე მქონდა. დღეს ვიყავი ქექეს და პირამიდას ქარხანაში. ისეთი მაგარი სათამაშოები გქონდათ, რომ უბრალოდ გავგიჟდი, აი გავგიჟდი. ეხლა ვნახოთ ამ ვიდეოში რა მაჩუქეს. პირველ რიგში მაჩუქეს ბევრი რაღაცა. ნუ ნახეთ რა მაგარი რაღაცებია უბრალოდ. აი უბრალოდ ნახეთ, შეფუთვებიც ვისწავლე, შემაფუთვინეს რაღაცები და ასეთი რაღაცები რა. ბევრი რაღაცა ქონდათ. ქექე შევფუთე, პირამიდები, კოშკები, აი ბევრი რაღაცები, ბუს-კვერცხები, უბრალოდ გაგიჟდებოდით თქვენ რო ჩემს ადგილას იყოთ. აი იცი რა მაგარი იყო, იმდენი სათამაშოები გქონდათ, რომ გავგიჟდი. კი, აი ამდენი საჩუქრები მაჩუქეს და ძლივს ჩამაქვდა.